ვმუშაობ ამჟამად 204 საბავშვო ბაღში მეზოვედ. მაგრამ აქამდე სანამ მეზოვედ დავიწყებდი მუშაობას, მინდა მოგიყვეთ მოკლედ იმ გამვლილ წლებზე, რომლებიც სანამ მუშაობას დავიწყებდი ბაღში, მანამდე გავიარე. მასწავლებელთა სახლში იყო ლიტერატურული გაერთიანება, რომლის ხელმძღვანელებიც იყვნენ ბერდია ბერიაშვილი და მისი მეუღლე მთვარიცა კერესელიძე. და ამ გაერთიანებაში ისეთი იმდენი ბევრი ძალიან ნიჭიერი, აი ახლა გამოჩენილი პიროვნებები იყვნენ ჩემთან ერთად მწერლები და პოეტები, ძალიან ბევრი. და აქედან დაიწყო ჩემი, ასე რომ ვთქვათ, შეთავსებით ლიტერატურული, ეს რომ ვთქვათ, წინსვლა. ძალიან კარგად მახსენდება ძალიან ბევრი საღამოები. მაგრამ განსაკუთრებით მახსენდება ლეილა მაშიძესთან შეხვედრა. ძალიან, არ ვიცი, აი ჩემ ცხოვრებაში რომ არ დამავიწყდება, ლექსი წავიკითხე, თვითონ მასწავლებელმა მთხოვა, ნინო, შენ უნდა რაღაცა ლექსი მიუძღვნა ამ ქალბატონს, რომ მოვიწვევთ, მაშინ ახალგაზრდა იყო თვითონ. ხო და რომ წავიკითხე ეს ლექსი, აღფრთოვანებული ჯერ რომ ვკითხულობდი, ხელი გადახვეული ქონდა. ხო და მერე რომ დავამთავრე ეს ლექსი და ჩამიკრა გულში ძალიან თბილად და ძალიან ისე მომეფერა, ძალიან ბევრი მადლობა მახსოვს ეს. თბილისიდან გასვლამდე, რა თქმა უნდა, დილით ვატარებ პროცედურებს, რაც საჭიროა. 30 წლის ყური მოტყდა და მაინც ისე ვარ შეყვარებული, მაქვს სხვებიც, მაგრამ ამით ვსვამ სულ ყავას, ამით ვადუმლებ ჩემი ახალგაზრდობის მოგონებები. უბნის კოლორიტის წოდება მაქვს მინიჭებული. ჩემი უბნის ხალხმა დამაფასა და ეს წოდება მომანიჭეს. ასე იწყება ჩვენი სამუშაო დღე. დილა უფრო სწორად. სანამ ჩვენი პატარები ჟღიამულით გაივსება ეზო, ჩვენ მანამდე მათ გაკრეალებულ სისუფთავეს დავახვედრებთ. ქალბატონი მაყვალა გოგუა. ჩვენ ერთად ვმუშაობთ დიდი ხანია სამსახურში. ეს არის მოდი აქ. პირველი მერცხალი, რომელიც შემოდის ეზოში დილით ადრე, ჩემზე ადრე მოდის ეს ალაგებს ეზოს. მერე მე შემოვერთდები ხოლმე. ძვირფასი, ძალიან დიდებული ადამიანი. თვითონ მოგიყვებათ თავის ცხოვრების შესახებ. მე მარტო გეტყვით ერთ რამეს, რომ ის არის აფხაზეთიდან დევნილი. ესე იგი, ესე ამბავი რომ მოხდა, პატარა ორი ბავშვებით წამოვედით მთით, ქედზე რომ ეცვა, მის ფეხზე ისა ცესკი რო არ დაანთეს, ასე ვიყოჭა ეს და ცელოფანში გახვევლი ჩამოვედი მთიდან. ფეხები მქონდა ცელოფანში. ჩემი დილა იწყება 5 საათზე. ვდგები, მოვწესრიგდები და ჩამოვდივარ ქვემოთ. კარი ღიას მიტოვებს ისა, მიგებს დარაჯი, ისე გაკეთილია. ხო და ვაკეთებ ჩემ ისა, ვამთავრებ და მივდივარ მეორე სამუშაოზე. აი მეეზოვე და მეეზოვის სტატუსი. მე ჩვენ ვერც ავგრძნობთ რომ ამ ჯერ ეს ერთი ეს ძალიან საპატიო სამსახურია ჩემი გაგებით, მე ყველას ვაფასებ, ყველა მეეზოვეს. რა ჯობია იმას რომ აი ვიღაცა რომ გაივლის და გამარჯვებას გეტყვის. რამდენჯერ და მერე შენ ხელებს ვენაცვალე დაკრეალებული ეზო რომ დაუხდება გასუფთავებული და იმ თავის პატარას რომ შემოიყვანს აქ და გახარებული შევლენ ერთი მეუბნება სისუფთავის დედოფალი ხარო. ასე რომ..